მოდი ახლა ერთი ესეთი ამბავი არსებობს. რაღაცას დავხატავ და ალბათ თქვენ უნდა მითხრათ. რა დავხატე? Parki? Parki. Parki. Avtosadgom. Kartula. Kartula tu imet qelot. Modi. Modi ese avtosadgom. Ai egari zust. Modi qelapeshi shevetsadot, ro ratkmaunda chven khan gagvekceva sitqebi da ara kartul sitqes vambot, magram vetsadot ro chveni metqeleba iqos kartul. Ай ჩვენ სიტყვებს დავაკვირდეთ ხომ? ქართულად ყველაფერი შეგიძლია რომ თქვა, ესე იგი. მის რო ამბობს, ოტია იოსელიანი. შოთა რუსთაველმა ვეფხისტყაოსანი დაწერა ამენაზეო და თქვენო საბჟუტუროთ არ აკოფნით, ხო? რაღაც უცხო სიტყვები რო შემოდის და რაღაც ლაპარაკ. ავტოსადგომ. ეხა ნახეთ. აი მაგალითად. მაგალითად ეს არის ჩვენი სამსახური. Davşat ak muşa ok tekla çöğen. Ay nakhe tak kuelgan mankane biz sad gomiye. Sadac ginde gaha çeyret. Abba şen modi çemte. Ay tarmoyed gine ero şen mokhedi samsa khuşi da eskha şen. Ay şeni mankana sad gaha çeyret. Ay ak ero male şekhvide ho samsa khuşi. Kargi ay abba ekha şen modi abba gide vilmo. Modi şen modi abba. მოდი. გოგონებიც ხო დადიან მანქანებით. საშიშროება ხო არის ხოლმე ეგეთიც. აბა შენ სად გააჩერებდი? შენ მანდ გააჩერებდი, კარგი. აბა ანასტასია, შენც მოდი, ჰა. ოღონ ავარი არ მოახდინოთ. აბა შენ სად გააჩერებდი? ეხლა ეს დაკავებულია. დაკავებულია, აი აქ გააჩერე. მოდი ეხლა ვინც გააჩერა, ყველანი მოდი. შენც გინდა რომ გააჩერო? უ, შენ სამუშაოზე მოხვედი, აბა მი. Şen sad gaçer. Aha, şen sad gaç. Kargi, göğe kopa, ekhla göğe kopa. Ekhla moit. İyi yok onu yaşı, arse bu saseti cesi. Ay nakhet rogori ambaviyam. Ay tkoye ruak gaçeret. Tkoye liman kanebi. Mi arvici tkoye da piktit, var da piktit, magram. Იაპონიაში აქვს ესეთი წესი. ვინც პირველი მოდის სამსახურში, აი აქ არის სამსახური. ვინც პირველი მოდის სამსახურში, სულ ბოლოში აჩერებს მანქანას. იმიტომ რომ თუ ვინმე დაგვიანებით მოვიდა, გააჩეროს ახლოს, რომ დროულად შევიდეს სამსახურში. გესმით რაში ასაკი? ხო მაგარი წესი. აი ეს არის კულტურა ბავშვებო. ისინი აი ამას ძალიან კარგად აკეთებენ. ჩვენც ეს უნდა დავიმახსოვროთ. ის კი არა, რომ შენ თავზე იფიქრო, მოხვიდე და შევარდე უცბად ახლა სამსახურში, არა. დაუშვათ 900 საათზე იწყებს სამსახურში. შენ მოხვედი 910 წუთი აკლია. რა გინდა ხა 10 წუთი ყველა იქ რო იძდე და პირველი მოვედიო რო თქვა. წადი და გააჩერე ბოლოში და ის 10 წუთი ფეხით გაიარე და მაინც დროზე მიხვალ. მაგრამ ვიღაც თუ მოვიდა, ხა წარმოედგინეთ, თუ ყველა რო შევსებული იყოს აქ და ვიღაც მოვიდა ზუსტად 900 საათზე. ეხა ეს თუ ბოლოში გავა დააყენებს და 10 წუთი კიდე გზაში დაეკარგება. გამოარა რომ დააგვიანდა. და იმას რომ დააგვიანდა საერთო საქმეც გაფუჭდა. ისიც უხერხულად არის. ამიტომ ესენი ერთმანეთზე ზრუნავენ. აი ამაშია საქმე, ერთმანეთზე ზრუნავენ. აი ნახეთ, ერთმანეთზე ზრუნავს რა შეუძლია რომ გააკეთოს. ესენი რო ცალ-ცალკე მიდიოდნენ, ხო ყველა ჩავარდებოდა. მაგრამ ნახე ჯერ ერთ დაჭირდა ის ორი ადამიანი. აი ესე გადაიყვანეს. მერე ამ შუას დაჭირდა, მერე ბოლოს. აი ეგ არის, ეგ შეუძლია ერთმანეთ, ეგ შეუძლია აი ამ აზროვნებას, რომ ერთმანეთზე იფიქრონ ადამიანები. ის კი არა, რომ მარტო მე ვიყო კარგად. არა, მარტო შენ თავზე არ უნდა იფიქრო. შენ უნდა სხვა გაიხსენი. მოდი ახლა თქვენი ცით რომ წინა მოდი მაშინ ახლა ესე გავაკეთოთ. აბა ვისაც არ გაუჩერებია მანქანა, ახლა იმან გააჩეროს. აბა მოდი. მოდი შენც მოდი, კუდრაჭა, მოდი, ვიწებო თქვენც მოდი.
აი მორჩა მეტი აღარა 5 მანქან გააჩერეთ ეხლა ა ეს ვინ არის ვინ დადო ეს აქ ბოლოში ვინ დადო ეს შენს ად დადე ანუ ორივენი აქ იჯექით ამ მანქანაში შენ აქ გააჩერე აი ამ ბოლოში ვინც გააჩერეს გამოუტანეთ და კანფეტებით დააჯილდოვეთ დაშიტეთ და კანფეტებით გამოუტანეთ